სამსახურის მიმართ განსაკუთრებული პასუხისმგებლობით და გამორჩეული გუნდის ტირაჟირებით ლუტეციაზე ვსაუბრობთ. მუდმივად განვითარებაზე ზრუნვით, სოციალური პროექტის გეგმის სრულყოფა და მნიშვნელოვანი შედეგის სიყვარულით გაგრძელება საერთო საქმის კეთილდღეობისთვის. ლუტეცია ჯგუფის ადმინისტრაციული დირექტორი ლიკა დოლიძე ნარატივით. ჩემთვის ერთ-ერთი საყვარელი გუნდი, განსაკუთრებული სისათუთით აწყობილი ბრენდი, დავარქმევდი ასეთ ამამად და მუდმივი ფოიერვერკი ლუტეციაში. მიუხედავად უდიდესი დანაკარგისა გუნდშიც და გულშემატკივარშიც ვაგრძელებთ. წარმატებულ გზას ცხადია. ლუტეციას მენეჯერი ლიკა დოლიძე ნარატივით გადაცემაში ქალების ნარატივი. უღრმესი მადლობა ლიკა მოგზანებისთვის. ჩემთვის განსაკუთრებული პატივია სწორედ ამ გადაცემის გაკეთება დღეს და თქვენი გაცნობა იმ მნიშვნელოვანი გამოცდილების ფონზე, რომელიც დააგროვეთ სხვადასხვა პროფესიულ მიმართულებაში და დღეს ხართ არაჩვეულებრივ გუნდში. რას ნიშნავს დღეს თქვენი სამსახური თქვენთვის? პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა მოწვევისთვის. რას ნიშნავს ჩემი სამსახური ჩემთვის? განსაკუთრებული პასუხისგებლობა ახლა ამ მთელი ამ სიტუაციიდან გამომდინარე. ჩემი ოჯახია, მიუხედავად იმისა, რომ 2018 წელს შეუერთდი, აი ლუტეციას მთავარი ღირებულება არის კაპიტალი, რაც ჰქონდა, აი ადამიანური კაპიტალი, რაც შექმნა ბატონმა ვახომ. და რასაც ჩვენ ვაგრძელებთ და აუცილებლად გავაგრძელებთ წარმატებით, ისე როგორც მას უნდოდა. რას მას ძალიან გაუხარდება დღესაც და დარწმუნებული ვარ, მოახერხეს. ასეთივე ფოიერვერკს ელოდება დღეს. აუცილებლად, ჩვენ მაქსიმალურად ვცდილობთ. ლიკა, ძალიან მიხარია გაცნობა და არ ვახსენეთ ყუილად თქვენი გამოცდილება, მრავალმხრივი. 17 წლიდან დაიწყეთ მუშაობა და თანაც ექიმად, სამედიცინო მიმართულება არჩიეთ თქვენს პროფესიულ მიმართულებად. როგორ დაიწყო ეს განვითარების გზა? რა იყო მამოტივირებელი პირველი პროფესიული არჩევანისა და შემდეგ უკვე საჯარო სექტორების, საბანკო სექტორის მრავალმხრივი გამოცდილება მსუყე, რომელიც დააგროვეთ ამდენი ხნის განმავლობაში და გამარჯვებები პროექტებში? პირველი ბიძგი. პირველი იყო ოჯახური ტრადიცია უფრო, იმიტომ რომ ჩვენთან დიდი ბაბუა, ბაბუა, мама, ჩემი ყველა არიან ექიმები. Ну, რა თქმა უნდა, ეს ბავშვობიდან მიჩვეული ვიყავი. ძალიან მიყვარდა ჩემი პროფესია. ეხლაც ის ჩემი თეთრი ხალათი, ესე ვთქვათ, შენახული მაქვს. და ძალიან კაი გამოცდილება იყო, იმიტომ რომ პირდაპირ ვისწავლე ცხოვრება, ესე ვთქვათ, რა იქ. და ძალიან კაი მასწავლებელი მყავდა. სხვა შეშ ძალიან მიმართლებს ცხოვრებაში, განსაკუთრებული ადამიანები ხვდება ცხოვრების გზაზე და ესე დავიწყე და სამწუხაროდ მოხდა მე ისეთ სიტუაცია იყო, რომ მომიწია, დამეწყო უკვე მუშაობა, რომ ჭირდებოდა პირადი შემოსავალი. თქვენ სხვაგვარად ვერ შეძლებდით აქტივობას მიჩვეული 17 წლიდანვე. 17 წლიდანში ბევრი არიწყებს მუშაობას, თანაც ასეთ საპასუხისმგებლო თანამდებობაზე, როგორიც თქვენ ქონდათ და ცხადია გადაერთეთ მერე საჯარო სექტორი იყო, ხო? გადავერთე საჯარო სექტორში. ესე მოუხდი, აი როგორც ვიძახე, რომ ცხოვრებაში რაღაცნაირად მიმართლებს, ესე ვთქვათ, საჯარო სექტორი იყო ძალიან დიდი სკოლა, იმიტომ რომ ვიყავი ძალიან პატარა მაშინ. ეს ძალიან საინტერესო ადამიანებთან მქონდა ურთიერთობა და ფაქტიურად 23 წლის ასაკში უკვე დიდი ვიყავი, იმიტომ რომ მქონდა ის გამოცდილებით, რომელიც ის გამოცდილებით. მესმის, რასაც გულისხმობთ. შემდეგ უკვე საბანკო სექტორიც იყო? საბანკო სექტორი იყო ძალიან, მუშაობდი მაშინ კონტროლის პალატაში იმ პერიოდში, მახსოვს. საბანკო სფერო ძალიან მაინტერესებდა და ეს იყო 2006-2007 წლები რა და მუშაობდი დაახლოებით პირდაპირ კეთყვით 12 საათი ღამის 12 საათზე. ჩემმა მეგობარმა მითხრა, რომ არიო ბანკშიო ვაკანსიებიო ფილიალის მენეჯერის, არ გინდა რომ ბანკში მოცადო შენი თავი? მე ვთქარი, მე მეეჭება მეთქი, იმიტომ რომ არ მაქვს ახლა ფინანსური განათლება. ნუ ნახო და აი ხუმრობით შევიტან ეს CV საქართველოს ბანკში, დამიკავშირდნენ. დიახ. და ძალიან საინტერესო 10 წელი იყო, აი ძალიან საინტერესო, ძალიან, იმიტომ რომ აი სუ გაქვს დრაივი ბანკში რომ მუშაობ, სუ რაღაც შედეგს უნდა მიაღწიო, სუ ინოვაცია, სუ სიახლეა და ეს 10 წელი იყო ძალიან სასიამოვნო. სხვა შეშ ბანკში გავიცანი ბატონი ვახტანგიც. ყველასთვის საყვარელი ბატონი ვახტანგი. ძალიან საყვარელი. და შემდეგ მოხდით ლუტეციის გუნდში. შემდეგ მოხდით ლუტეციის გუნდში, კი. ძალიან მნიშვნელოვანია დღეს ამდენი გამოწვევის ფონზე ლუტეციის მუშაობის ხაზი, პრინციპები, ძალიან რთული პერიოდი გადავიტანეთ მსოფლიომ. განსაკუთრებით ლუტეციას გუნდმა გადაიტანა ძალიან რთული პერიოდი. რა გამოწვევები შეექმნა ბიზნესს? ბიზნესი გამთლიანად მსოფლიო დადგა ესეთ გამოწვევების წინაშე. აი ბატონ ვახოსთან ჰქონდა 24 საათიანი კომუნიკაცია და პირველი პრიორიტეტი ჰქონდა, რომ ყველანაირი დანაკარგების გარეშე გულისხმობ თანამშრომლებს.
აი პანდემია რო დასრულდება, ზუსტად იგივე რაოდენობის თანამშრომლები უნდა ყავდეს. და ეგ ეს იყო მისი პრიორიტეტი. პირველი პრიორიტეტი ეს. სრულად თანამშრომლებზე როგორც ყოველთვის. კი. და მომხმარებელზე. Ну, მომხმარებელზე რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ძალიან ბევრს ნერვიულობდა, აი ყველაფერში ჩართულიყო. აი ის ერთჯერადი, ვთქვათ, ტესტერები რომ მოესიჯა კლიენტებს, როგორ უნდა გაკეთებულიყო, აი ყველაფერში იყო ბოლომდე ჩართული და შენც არ შეგიძლია, შენ ათმაგაც ეგრე უნდა გააკეთო, ანუ როგორც ის იხარჯებოდა და რეალურად ეს კრიზისი შემილია, აი თამამად თქვა რომ ჩვენ გადავლახეთ. ეს იყო შოკი მთელი გუნდისთვის. მთელი ადამიანებისთვის, ვინც იცნობდა ბატონ ვახოს, ვინც არ იცნობდა მათთვისაც. თქვენ გუნდმა როგორ მოახერხეთ სწორედ ეს მობილიზება და გადართვა სწორედ იმ ხაზზე, რომელიც სწორედ აღნიშნეთ თავიდანვე ბატონ ვახოს გაუხარდებოდა, სულ ფერვერკი ჰქონდა, ყოველთვის უნდოდა ეს მოწოდების სიმაღლე და აღწევდა ამას თავისი შრომით, გუნდური პრინციპით მუშაობით, სწორედ თანამშრომლებზე ზრუნვით, მეგობრობით, სხვადასხვა მნიშვნელოვანი ღირსეული პროექტების ორგანიზებით და ეს იყო მუდმივი. ჩართულები იყავით, ცხადია მთელი გუნდი ამ პროცესში და ეს არის გუნდური პრინციპის დამსახურება. თავადვე აღნიშნავდა ნარატივში აქვს სწორედ ეს აღნიშნული. კი, ზუსტად, მახსოვს ეს. გუნდური პრინციპით აღწევთ ყველაფერს. როგორ მოახერხეთ ეს მობილიზება, რა მოგცათ ძალა, რომ იგივე წარმატებით გაგეგრძელებინათ? ჩვენ არ გვქონდა უფლება და არ გვაქვს უფლება. სხვანაირად იყოს, იმიტომ რომ რეალურად არ შეიძლება, ხა თქვენც იცნობდით პირადად, მუდმივად საუბრობდა თავის გეგმებზე და ეს გეგმები იმდენი წლის გვაქვს ჩვენ ახლა და იმდენია გასაკეთებელი, მაგრამ ვთვლი რომ წარმატებით ვართმევთ ახლაც, თუნდაც აი მისი სახელობის ფონდი რაც დაარსდა. ეს იყო ძალიან დიდი ხნის მისი სურვილი. ფონდზე კარგად მინდა რომ მოუყვეცი ისე ოთახს. კი, მოუყვები, იმიტომ რომ ეს ჩემი ახალი გამოწვევა, რეალურად ჩემი ძალიან დიდი პასუხისგებლობაა და აი რაღაც ახლა ჩემთვის შვილივით არის, იმიტომ რომ ეს უნდა გავზარდო და ზუსტად ისეთი უნდა იყოს, როგორც წარმომიდგენი იქნება კიდევაც. დარწმუნებული ვარ ამაში და არაერთხელ შევიკრიბებით ნარატივში სწორედ ფონდის მიღწევებზე სასაუბროთ. ამის პირობა უკვე დავეტანე. აი ახლავე გადავა. რას გულისხმობს ფონდი? ფონდი გულისხმობს ზოგადად ბატონ ვახოს, აი ნუ ეს დახმარების სურვილი, აი მისი ყოველდღიურობა გახდა უკვე აი პანდემიის პერიოდში. და საუბრობდით ვერც და აი მინდა რომ განათლება დაოფინანსო ახალგაზრდებს, რომ მათ მივცე ცხოვრების საშუალება, იმიტომ რომ ყოველთვის ახსოვდა ვინ დაეხმარა ცხოვრებაში. აი ამ ისეთ დეტალებს მოგიყვებოდა და ახალი წლის წინ მახსოვს ეს არაერთხელ თქვი საუბრობდით ახალი წლის დაგეგმაზე 21 წელზე იყო და მითხრა რომ აი არაფრის გაკეთება არ მინდა, უბრალოდ თანხა მინდა რომ გავუშვა ქველმოქმედებაში, ზუსტად ეს სიტყვები მითხრა და ეს გავაკეთოთო და ეს უნდა გავაკეთოთ, ეს გავაკეთოთ. ეხა ფონდი რას გულისხმობს? ფონდი გულისხმობს ჩვენ უნივერსიტეტებთან ეხლაც გვაქვს მოლაპარაკებები. ავირჩევთ სტუდენტებს და დაუფინანსებთ მათ ერთი წლის განათლებას. ძალიან მნიშვნელოვანია განათლებაშია სწორედ ჩვენი მომავალი და ეს იყო ბატონი ვახოს სურვილი. დიდი სურვილი, კი. რომ განათლებაზე ორიენტირებული, ყოველთვის იყოს სხვათაშორის თანამშრომლების мотиваციაზე და განათლებაზე ორიენტირებული. ეს ქმნის წარმატებას. ერთობლივი ძალებით წარმატება შეიქმნა უკვე. რას მიიჩნევთ სწორედ ამ ყველაფრის ფონზე ლიკა ლუტეციის კონკურენტულ უპირატესობას? აი ადამიანური მომენტი არის ძალიან მნიშვნელოვანი. ის რომ გიყვარს რასაც აკეთებ, თუნდაც აი ჩვენ გუნდშიც ახლა პრობლემა და ხარვეზი ყველგან არის, მაგრამ რეალურად მიზანი ყველას ერთი გვაქვს და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. ჩვენც აი ახლა ეს ფონდის ნაწილიც, ან მოკლედ სულ ვითარდები, არ შეიძლება არ უნდა გაჩერდე, ბოლოს პოსტიც დამიდო Facebook-ზე, საქართველოს ბანკის ის გადმომიტანა და მითხრა რომ არ გაჩერდეო და არ უნდა გავჩერდეთ, სხვა გზა არ არის. მესიჯი გაქვთ, გზავნილი არის, შესაბამისად ჩვენ ველოდებით სულ უფრო მეც და მეც აღმაფრენას იმ წარმატებას, რომელსაც ჩვეულნი ვართ თქვენს გუნდში და კომპანიაში და დარწმუნებული ვარ კიდევ ერთხელ ვიტოვებ პირობას, რომ ასეთი გამარჯვებებით ხშირად გავერთიანდებით. აუცილებლად, აუცილებლად წარმოვადგენთ ანგარიშს ფონდის მუშაობის შესახებ და სიახლეები ბევრი გვექნება, იმიტომ რომ ძალიან ბევრი გვაქვს გასაკეთებელი და გვინდა ეხლა მომხმარებლებიც ცოტა ვასია მოდოთ, იმიტომ რომ იმდენად დასტრესილია ხალხი, რომ ლიკა აქტიურობს მომხმარებელი ამ რთულ ვითარებაში. იცით რა არის იმასე რომ გითხრათ, აი პანდემიის ფონზე მე მეგონა რომ მომხმარებლის ქცევა ძალიან შეიცვლებოდა, მაგრამ არა იმიტომ რომ თქვათ გაყიდვები იყოს კარგი, ეგ რა თქმა უნდა, მაგრამ ის რომ ხალხს ამის სურვილი აქვს, ეგ ნიშნავს რომ ყველაფერი დაკარგული არ არის. სუნამოებიც იყიდებოდა მიუხედავად აი პანდემიისა და ჩაკეტილობისა და ხალხმა დაიწყო უფრო თავის მოვლა. თავის მოვლის საშუალებების გაყიდვა. რა ზია ძირითადი მოთხოვნა უფრო მეტად სუნამოებზე?
Ուջսաց խեպիր, ոգործույցիմ սոպլիոշի զարալս գանիցտիս։ Զարալս գանիցտի է, մագրամ չու են թանեսի ձահան վերվիտոս։ Չյենիք մոնքվարեպելի ձահան սակմաոտ գատվիցնովի երեպուլի է պրոդուկցի աշի իսերով։ Կազը պոլիր ու մոսուն ամոստան ասոցիր տեպատք են թյս։ Չեմ թյս եխան, մեջ եմ թյս ծոտ արդուլի է խոմը մեծ լեպից մակուս խոմը ես է շերջեղուլի սունամը, էխլա ամետ ապսեմ, իղար սորի սունամը, ջոն բալոն լոնդոնի շուտից լիս մանձլզ է կոնդամակ վենտան նոլա բարգեմը դա Հումց այի պրևերենցի էբի իծուլեբա, այի շելբա սեզոնթան, աղաց ասակցանըց այստագավ ժիրեմուլի, մե ուպրոմ իղարս հաչեի լեբա, այի ուպրոխ վավիլովան իրոմ էլի, ծարի դա առամ ձապր։ Ծարդը շորիսը բրենդեպտան մոլ Սիախլևս մոգախսենև տավուսիլելած։ Շեմդեգի նարատևիստես։ Իմիտորը Սիախլևի ռացքոնդ արիալուրատ որի մակես պուծիկի գայիխսնամ, ասաց գեգմավուտիտ արոմատեկաշի շեմովի գանետ էրդի ախալի բրենդի դամե որեսացու Ակ մոցախլեովիստուս է վիպիքրետ, ռագագույք էտեպինյատա, այս է շեղգրիպետ, խալխի օնլայն դա զումիտ կոնդա իվենտի, ռիալուրատ գատուրիլ կոնդար ոտ ուծ է մետի արգակ ձլդեպ, ուդա սատ նախևարի գակ ձլդեպ, ուկ էթես պիրոբեպ շիրով իկնեմի դա մետի վակցին իրեմբուլիրով իկնեմա, ալվետ կան ախլեպ թամ գոլովոր սրատ գվանդ։ Ուելա սակմես գանսակ ուտրեպուլի պասոխիս պեպլովի թագետեպս, դա ես միս մրավալմխրի Լուտեցիա ჯგუფის, ორი ათას თვრამეტი წელს შეუერთდა. ლიკა დოლიძე, ჩვეული მტკიცე, მამოტივირებელი ნარატივით. Հայն կոնվորդուլատ կրծնով տավստղեղ են դելսակվիանը բաշիտ, կոնի մրավոլ մխրևի է պրոպեսի ուլի մի մարդուլը բիտեն գամում դիներու գիտխուլով, թու ապիրեպտ գիտև շեի տավսոց, ռոմելի մե պրոպեսիա։ Իծ տրա առարի գամորից Եխլ ամետ ապսեմ ագազեն ամդուլա դարմի պիքրի ամագրամ։ Հոնդիս աղորձին է պիտխած տակավեղով։ Ես չեմ իսարի, թումց այի առապերի առունդա գամորից խոտը ովելի ախալի գամոցովը ձանասա ինտերես Հայնի ծխորեպիս է ուլի գամոստիլ է նարատիվիտ ձալիան նիշնոլովանի է, ձալիան մախարևստ կոնի գայերթի են է, կալեպիս նարատիվշի լիկա, ձալիան բյուրի պիրովա դավիտովոտ կոյն կանրոմ գավերթի են դեպիտ։ Այլապը շեվասրուլև Իցտրարեպ իրդապեր գետուղետ, մետ թու սամսախուրշի միսուլա արմի խարիա, մեկ ու բրոլ վերձավալ, շեսաբամիսատ մի է իկ միսուլա մի խարիա, դա սանամ ես է իկնեպա, ես է իկնեպա ուղսիլ է, բատանում Եթի դիտի ոջախի։ Հո,
უფრო ძლიერი უნდა ადგე და შემდეგ შედეგით მეტად ისიამოვნებ. რა თქმა უნდა. და უფრო ისიამოვნებ კიდევაც. მთავარია განწყობაა. Ну მე უფრო ბუნებით ოპტიმისტი ვარ მეტნაკლებად. ენერგეტიკულად გრძნობ ამას. კი, მეც. უღმესი მადლობა ლიკა მომწანებისთვის, საინტერესო ნარატივისთვის, ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანი ნარატივისთვის, იმ ამაღელვებელი ფლუიდებისთვის, რომელიც გვაძლიერებს კიდევ უფრო მეტად და კიდევ უფრო მეტად გმატებს მოტივაციას, რომ ვაკეთოთ ეს კეთილი მნიშვნელოვანი საქმეები. ძალიან დიდი მადლობა. ეს მოტივაციაც ნამდვილად გვაქვს. ლიკა დოლიძე, ლუტეციას მენეჯერი, სხვა მრავალი რეგალიური ჩამონათვალით სტუმრობდა გადაცემას ქალების ნარატივის საინტერესო ნარატივით და ველოდებით მას მორიგი გამარჯვებებით. მიზნები ბევრი აქვს, შესაბამისად შედეგიც ძალიან მალე დადგება და კვლავ ნარატივით მოგაცვლით ამ მომწურავ ინფორმაციას. მე უკვე მომდევნო გადაცემამდე გემშვიდობებით, მორიგი აქტუალური საკითხების განსახილველად.